დაძაბული გამოდგა ბოლნისში ადგილობრივ სიონსა და რუსთავის მეტალურგს შორის გამართული შეხვედრა. მასპინძლები თავიდანვე დააუფლნენ სათამაშო უპირატესობას და უკვე მეხუთე წუთზე პირველი გოლი გაიტანეს. რეხვიაშვილის გამჭოლ გადაცემას კე მუხტაშვილი და ხვთა ადგილზე და ზუსტი დარტყმით მეტოქის კარი აიღო. ტაიმის მიწურულს მეტალურგის კარის მიმართულებით ჯარიმა დაინიშნა, რომლის შესრულებაც გიორგი ქუცურუა მითავა და შესვენებაზე გუნდი ორბურთიანი უპირატესობით გაიყვანა. მეორე ნახევარში რუსთაველებმა თამაში შედარებით გამოასწორეს და 54 წუთზე კვახაძემ პენალტი გამოიმუშავა. ეპიზოდის გმირი კი სიონის მეკარე ვახტანგ ლობჟანიძე შეიქმნა. მან ჯერ ტატანაშვილს აუღოთ 11-მეტრიანი, ხოლო შემდეგ დამატებაზე მოდებაძეს საჯობა და არ მისცა გოლის გატანის საშუალება. მატჩის მიწურულს მოდებაძემ მაინც მოახერხა ერთი ბურთის გაქვითვა. სტუმართა თავდამსხმელმა მცველები შეცდომით ისარგებლა და გუნდს მატჩის გადარჩენის შანსი გაუჩინა. შეხვედრაში გადამწყვეტი აღმოჩნდა 93 წუთზე ჯაფარიძის წაქცევისთვის ბოლნისის კარში დანიშნული მეორე 11-მეტრიანი, რომელსაც ჯერ რაზმაძის ზუსტი დარტყმა მოჰყვა, ხოლო შემდეგ ფეხბურთელების შხუბი, რომელიც ლევან ჩხეტიანის მინდვრიდან გაძევებით დასრულდა. საბოლოოდ გუნდები ფრეზე გაიყარნენ. მეტალურგმა ჩემპიონატის აუტსაიდერთან ქულები დაკარგა, ხოლო ბოლნისმა კვლავ ვერ მოახერხა მიმდინარე გათამაშებაში პირველი გამარჯვების მოპოვება. ორივე გუნდმა საკმაოდ კარგი ფეხბურთი ითამაშა თან ძიმე გრუნტის პირობებში. ორივე გუნდს რამოდენიმე წამყვანი ფეხბურთელი აქვთა და შედეგით ჩვენთვის მისაქრენი მისაღებია ისეთ გუნდთან, როგორიც რუსთავის ოლიმპიარი. ჩემი აზრით საქართველოში ერთ-ერთი კაი გუნდია რუსთავის მეტალურგია და ფრე მისაღებია. უბრალოდ გულდასაწყვეტი ის იყო, რომ 2-0 რო იგებ და შემდეგ 2-2-ს ითამაშებ, უკვე გულდასაწყვეტი არის. როგორც მოგახსენეთ გადაცემაში, რთული თამაშის ველოდებოდი და ეგრეც მოხდა. მერე ყველაფერი ამაზე მოქმედა, რომ სტრაფი გოლი მივიღეთ სამწუხაროდ დასაწყისში და იგივე ტაიმის ბოლოს რო იტყვენ ორჯერ განახორციელეს ჩვენი კარის მიმართულებით და ორი გოლი მივიღე და ძალიან რთული იყო. მერე ამ 2-0-ის რო იტყვენ ამოქაჩა და